1968 წლის პრაგის ოკუპაციის შესახებ შესანიშნავი ჩეხი მწერალი მილან კუნდერამ ერთ საინტერესო ამბავს იხსენებდა. ოკუპაციის შედეგად უმუშევად დარჩენილს მეგობარმა რეჟისორმა მას შესთავაზა დოსტოევსკის რომანის „იდიოტის“ სცენისათვის გადაკეთება. მწერალს ძალიან სჭირდებოდა სამუშაო, გადაიკითხა რომანი, მაგრამ ვერ შეძლო მის გაკეთება, რადგან იყო დოსტოევსკის ამ ნაწარმოებში რაღაც, რაც უცნაურ ჰარმონიაში მოდიოდა ოკუპაციისას განცდილ რეალობასთან. ეს არ იყო პროტესტის ზოგადად რუსული კულტურის წინააღმდეგ. ჩეხოვი მაგალითად რჩებოდა კუნდერას საყვარელ მწერლად. ეს იყო კონკრეტულად დოსტოევსკის მიერ გამოწვეული უარყოფითი ემოცია. ჩვენ შეიძლება კუნდერას მიკერძოება დავაბრალოთ და დავუკავშიროთ ის ოკუპაციისგან მიღებულ ტრამვას. მაგრამ მაშინ რატომ დაწერა ბევრად უფრო ადრე თომას მანმა ესეის სახელწოდებით დოსტოევსკი ოღონდ ზომიერად? იმიტომ, რომ დოსტოევსკის თაყვანის მცემლებს აქვს ტენდენცია ამ წერილის უზომოდ განდიდებისა და როგორც ყველაფერი უზომო, ეს ტენდენცია შეიძლება პრობლემად იქცეს. იდიოტი დოსტოევსკის ერთ-ერთი საუკეთესო რომანია. მის ხუთ დიდ რომანს შორის ის ქრონოლოგიურად მეორე ადგილზეა. მას წინ უსწრებდა დანაშაული და სასჯელი, ხოლო მის შემდეგ ეშმაკნი დაიწერა. დანაშაული და სასჯელი ეთმობოდა ამბოხის თემას, მორალის, საზოგადოების, ღმერთის წინააღმდეგ. იდიოტი დოსტოევსკის აზრით უნდა ყოფილიყო რომანი დადებითად მშვენიერი ადამიანის შესახებ. положительно прекрасный человек. ალბათ უნდა ნიშნავდეს სრულიად მშვენიერი ადამიანი. დოსტოევსკის მთავარი გმირი, თავადი მიშკინი, დოსტოევსკისვე აზრით, სწორედ ასეთი სრულქმნელი ადამიანია. მასში მწერალმა გააერთიანა ქრისტესა და დონკიხოტის თვისებები. ესაა ადამიანი, რომელიც მზადაა ნებისმიერი ცხენა აპატიოს სხვას, რომელიც მზადაა ლამის უპირობოდ გაიზიაროს სხვა ადამიანის თვალსაზრისი, თუნდაც ის რადიკალურად ეწინააღმდეგებოდეს თავისას. ადამიანი, რომელიც მზადაა უთანაგრძნოს სხვას მაშინაც კი, როცა ეს სხვა მას შეურაცხყოფას აყენებს. იდიოტი ბევრი თვალსაზრისით დოსტოევსკის ტიპური თემების კიდევ ერთი დამუშავება და გავრცობაა. მაგალითად, ფულის თემა რომ ავიღოთ. ბევრი თანამედროვე რომანისა თუ ფილმის სიუჟეტი აგებულია ინტრიგაზე, თუ ვის შაუვარდება ხელში მილიონი დოლარი. დოსტოევსკისთვისაც არაა უცნობი ფულის მოხვეჭის სურვილით გამოწვეული კონფლიქტები პერსონაჟებს შორის. მაგრამ დოსტოევსკისთან თანხის მოცულობა ყოველთვის ბევრად უფრო მცირეა და ადამიანური. იდიოტში საქმე ეხება 100,000 მანეთს, რომელსაც ნასტასია ფილიპოვნა, რომანის საბედისწერო ქალი, ბუხარში ჩააგდებს. ეს არაა ფული, რომლითაც სასწაულად გამდიდრდები. ეს ის ფულია, რომლითაც ჩვეულებრივ ადამიანს რამდენიმე წელი უპრობლემოდ შეეძლება ცხოვრება. რომანის თითოეული პერსონაჟი თავის თავს ავლენს იმით, თუ როგორ უყურებს ფულის დაწვის ამაქტს. არჩევანი მხოლოდ ერთს აქვს: ამოიღოს ბუხრიდან ეს თანხა და თავმოყარეობა დათმოს, თუ სიამაყე შეინარჩუნოს და ღარიბი დარჩეს. კონფლიქტი სიამაყესა და სიხარბეს შორის იმდენად ძლიერია, რომ მამაკაც პერსონაჟს გული წავა. ნებისმიერი მკითხველი, რომელიც გადაშლის დოსტოევსკის რომანებს, ამჩნევს მათში პერსონაჟების თეატრალურობას, მათი ქმედების ცოტა არ იყოს ხელოვნურობას. მაგალითად, დოსტოევსკის პერსონაჟებისათვის არაა უცხო გულის წასვლა და იდიოტშიც მთავარ გმირს ეპილეფსია სჭირს და შესაბამისად
ამ ეპილეფსიის შეტევების აღწერა საუკეთესოა, რაც ამ დაავადებას წილად ხვდა მსოფლიო ლიტერატურის ისტორიაში. ეს არის შემთხვევითი დოსტოევსკის თავადის ჭირდა ეპილეფსია და ცნობილია ისიც, რომ სწორედ იდიოტზე მუშაობის პროცესში მას მოუხდა რამდენიმე შეტევის გადატანა ამ ავადმყოფობისა, იმიტომ რომ ის იყო ძალიან აღგზნებული და აღელვებული ამ რომანზე მუშაობისას. მაგრამ ეპილეფსია არ არის მხოლოდ პერსონაჟის თუ თუნდაც ავტორის სამედიცინო პრობლემის გამო მნიშვნელოვანი ამ რომანისთვის. სინამდვილეში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს რომანი თავად არის ეპილეპტური. ეპიზოდებში პერსონაჟები კარგავენ ცნობიერებას კონტროლ საკუთარ თავზე, ეშვებიან არაცნობიერის უფსკრულში. მაგრამ გარდა ამისა, თავად თხრობაც მუდმივად წყდება და ის ხან ტალღასავით მიდის მკითხველთან, ხან იღებს უკან, რათა თავიდან აიღოს სტარტი. იდიოტი არ არის ისეთივე მკაცრ სიუჟეტურ ქარგაზე აწყობილი, როგორც მაგალითად იყო დანაშაული და სასჯელი, და მას არც ერთიანი სიუჟეტური ინტრიგა აქვს, როგორც ექნება მომდევნო რომანს ეშმაკები. დოსტოევსკიმ დაიწყო როგორც ლიბერალმა და დაასრულა როგორც კონსერვატორმა, რომელიც ამართლებდა დაპყრობით ომებს, რომელიც წერდა რუსული იმპერიალიზმის აპოლოგიას. დოსტოევსკის იდეოლოგიის არსი, როგორც ის არის გადმოცემული მისივე რომანში „იდიოტი“, ეყრდნობა დაშვებას, რომლის მიხედვითაც მიუღებელია დასავლური ცივილიზაცია, რომლის მიხედვითაც განდიდებულია რუსული კულტურა, რომლის მიხედვითაც კათოლიციზმი, ეს არაა ქრისტიანობა, ის უარესია ვიდრე ათეიზმი, სოციალიზმის ფესვების კათოლიციზმშია საძიებელი, რადგან ორივე მათგანი წარმოადგენს ძალადობის გამართლებასა და მიღებას. შესაბამისად, ეს არის იდეოლოგია, რომელსაც ჩვენ წარმოგვიდგენს რომანის მთავარი გმირი, დადებითად მშვენიერი ადამიანი თავად მიშკინი. მაგრამ სწორედ ამ ცეცხლოვანი სიტყვის წარმოთქმის დროს მას შემთხვევით გაუტყდება ძალიან ძვირფასი ჩვენური ვაზა, რითაც ის ნიშანს მისცემს გარშემო მყოფ არისტოკრატიულ საზოგადოებას, რომ ვერაფრით გახდება მისი სრულფასოვანი წევრი. რადგან, როგორც სხვა პერსონაჟები ამბობენ მის შესახებ, ის იდიოტია. ეს არის კიდევ ერთი ნიშანი მკითხველისათვის, რომ ამ ადამიანის იდეების სრული სერიოზულობით აღქმა შეუძლებელია. რომანში თავარი პერსონაჟი აპირებს ცოლის მოყვანას, მაგრამ მისი ცხოვრება სრულიად განსხვავებული მიმართულებით განვითარდება და ბოლოს ის დაასრულებს სიგიჟით. რატომ? იმიტომ, რომ სინამდვილეში მის უკან იდეა დგას, რომლის ბედიც მან უნდა გაითამაშოს. დოსტოევსკის რომანებში პერსონაჟებს უკან იდეების ბრძოლა მიმდინარეობს, თითოეულ იდეას თავისი პერსონაჟი ყავს, თავისი ხმა აქვს და სწორედ ამაშია დიდი რუსი მწერლის სპეციფიკა ამ იდეურობაში ლიტერატურისა, შეიძლება ასე ითქვას. და სწორედ ამ იდეურობაში არის მისი პრობლემურობაც. დოსტოევსკი არამხოლოდ მწერალია, არამედ იდეოლოგიც. ძალიან ბევრს უნდა, რომ ეს ორი მისი როლი განასხვავოს ერთმანეთისგან და თქვას, რომ მისი რომანები სხვა და მისი პუბლიცისტიკა სხვა. რატომ? იმიტომ, რომ ცნობილია, რომ მისი იდეოლოგია იყო შავრაზმული, კონსერვატული, რეაქციული, შოვინისტური.
მაგრამ ასეთი სუფთა განსხვავების გაკეთება პუბლიცისტიკასა და რომანებს შორის არ გამოდის. დოსტოევსკის იდეოლოგია მის რომანებშიც ძალიან ძლავრად შემოდის და ამიტომაც ჩვენ მოგვიხდება იმისი ახსნა, თუ როგორ მიმართებაშია მაგალითად იდიოტში ეს ორი რამ ერთმანეთთან, ლიტერატურა და იდეოლოგია ერთმანეთთან. საკუთრებულობა იმაშია, რომ აქ დოსტოევსკი აჩვენებს იმ ადამიანის დაღუპვას, რომელიც წარმოადგენს თვითონ დოსტოევსკისავე იდეოლოგიას და იზიარებს თვითონ დოსტოევსკისავე იდეებს. ამ რომანი დოსტოევსკი აჩვენებს, რომ ლიტერატურა განუზომლად უფრო მაღლა დგას იდეოლოგიაზე, იდეოლოგიაზე, რომელიც ცდილობს საბოლოო ახსნა და კონტროლი დაამყაროს ცხოვრებაზე. და სწორედ ამაშია დოსტოევსკის იდიოტის სიდიადე, ის გვაჩვენებს, რომ ცხოვრება და ლიტერატურა იდეოლოგიაზე მაღლა დგას.